10 წელია უკვე საქართველოში ვარ და ერთობლივი გვაქვს სტუმარ მასპინძლობა. ძალიან უყვარს სტუმარი, რომ მოვიდეს აქში. ჩვენთან არის, რომ სტუმარი გმერთია. და საქართველოშისაც გავსი არის, რომ სტუმარი ქმტისა. ერთი პატარა რაღაცა ნაკლები ეს არის, რომ იქ ალკოჰოლი ნაკლებია, საქართველოში უკვე რო აგნიშნავენ, აუცილებელია, რომ ვინო უნდა იყოს შამპანური. გვაქვს ქართული ინსტრუმენტი ჩონგური, რომელიც ჩემი შვილი უკრავს და კარგად უკრავს. ამ ინსტრუმენტებსაც ვიკენებ, მაგრამ ინდურ ინსტრუმენტებთან ერთად. ახალი წელი საქართველოში არის 31 და 14 იანვარი. მაგრამ ინდოეთში ისე ახლო არ არის. ინდოეთში მეორე, რასაც ქვია ძველი ახალი წელი, ის არის აპრილში. ნაზვისხე არ ვიცით ჩვენთან არ არის ჩვენ ტრადიციაში, მაგრამ ეხლა როგორც რო საქართველოში ვართ და გვინდა, რომ აქ აღვნიშნო ახალი წელი ესე, როგორც ქართველები, ამიტომ როგორც ტრადიცია ბოლო წლების განმავლობაში ყოველ წელს ვაკეთებს ნაზვისხე. გაუმარჯოს!